დაურეკე ბიჭო, 2700 დაურეკე. ბიჭი მამტაცა. რათა ნერვიულობ, აბა შენ არ მიყვები და ეტყობა დაიმარტო ხელა და აიტაცა. მე ეხლა ხუმრობის ხასიათზე არა ვარ. იო, თვალები მებლირქება ეს ოხერი, რა ჭირი გავაკეთო, იო. თვალები მეძინება კაცო. იცი რათა? ძალიან მოვდუნდით ჩვენა და მაგიბრალია ეგა. ბაიტა განსხვავებულები მივცხოთ მაგი დედაც. მიდი ეგ გადმაიღე მაშინ დიდებისა გადმაიღე იქნებ გაიტანო, ე კაცო. რა დამალევინა ამ ჩემს. ეტყობა რაღაცა იყო გარეული. ავდგე წავიდე. მიხოით როგორ მეუნა. ე რაღა მიხოითან მაიტანა. აქვე ვეგდები მაგი დედაცვალი. აი აი. მთავრის ლაპარაკი და მამეხმარეთ ამომატრიალებინეთ ეხა. მოდი ო, მოდი აბა მოდი. ბიჭო, ესე დედო არ არის კაცო. ვაიმე გამსდა. რა? ვაი! რა? ვაი რა! მოკლედ მიაწია დედოს ეს ბიჭო, მოგელ ბიჭო. რა. ჰე, მოგელ. მოდი ბიჭო აქა. მოდი მეთქი ბიჭო. ხრინა ცოცხალია ცოცხალია ბიჭო, ადი ჰა. ცოცხალია ბიჭო, ცოცხალია ატექი მოდი. აბა, წამოიდა ქალები. ოჰო, მოდის, მოდის. მოდი ქალო, მოდი. ეგეთი გავრანჯული ხარ ხო შაგაგორო. მიდი, მიდი კაცო, მიდი ეგ ერთი. იქ აი ხელი კაცო შენ იქ. შენ კიდე ქალო, მეტი ვერაფერი ვერ გაიკარი თავი. მე რაც ვნახე. მიდი ერთი რა. ეგ არის. ბიჭო, კასკადიორი მკვდარი გვყავს კაცო. ხო, ხო, ხო. თქვენ შეიძლება თქვენ რა მითხრა, იმიტომ რომ ეხლა არ ვიცი გავკიდე. რა საქმეა კასკადიორი მკვდარი კაცო. თედო ვაგდი აი ეგ თედო ჯინავს. ცეცხლი ძალიან მაგა და ნაფთები. ო, გათი შულია. აქ ეგ თუ წუხელი გა. რასა მიხოცია, შიგრით აი როგორცა ვარ ტიგრე. აბა, აბა, წუმატა ბიჭო, წუმატა. ისე ვიხართ შინო თქვენ არა. კარგი ბიჭო, დაანებე თავი, არ გეეღვიძოს თორე ჩაშლის ყველაფერს ესა. კარგი, ნუ აჭვალებ ამ ჩემ ბიჭსა. შენ ბიჭსა ხო? რა დალიეს პიყვინ ეგეთი ძმაო რომ გონზე ვერ ჩაგვიგდი. აი აი რა. ეხლა მაიხედეთ აქეთ. აი დაუშვათ ეხლა ამი პატრონი რომ მოვა აქა და მაშინ გეეღვიძა რა, ხო იცი რა როგორ წახდება ხოლმე. არავინ არ უნდა შავი მჩანიოთ. ეს ესუბედური? აბა, აბა, აბა. რა წივი დავკარგეთ. აბა, აბა, აბა. თბილისელები ვართ ყველანი. რას მე ჭირი გეცე შენა. საწყალი ბიჭო. საწყალი. ვაიმე. უბედური ეს. აი კუბო რა ტყიდა ბიჭო, რა ტყიდა კუბო, აი აი საწყალი. მიდი თუ რამე ჯარდი ქონა, ჩავაღოროთ. გოგი მამისმინე, გოგი. მამისმინე გოგი, ცოცხალი ვარ, გოგი, კუბო რა ტყიდა, გოგი. ანუ შემიყვანე ჩვენი გასაც გეღვეწები კვლავ რა, გეღვეწები კვლავ. მოროტის კვლავ. ვაიმე, ვაიმე, ამას მოუკვდეს დედა, ამასა. სულ აი ეგეთი მშიშარა იყო ბალღობიდანა. მაგრამ როგორ არ შეეშინდებოდა კაცო, ადამიანი მიდის მთორალი, დაწובה და გაიღვიძებს მკვდრის ადგილასა. ხორბალი უდევს, კანდელი უნთია, გვერდზე კიდევა ჭირის უფლების ხედან. გაგიჟდებოდა აბა მაშ რა მოუვიდოდა კაცო. ვაიმე, დედა მოგიკვდეს შენა, ხმა გამეცი შვილო,. თედო ხმა გამეციგენა ცვალე შენა. უიმე, არა, რაცა მეტი სტრესი აქვს, უფრო მეტათა გაშტერდება ხოლმე. გოგი, გახსოვს რომ აებლამდე რამდენ ხანს იყო ეგრე გაშტერებული? დედა მოგიკვდეს შენა შვილო, დედა მოგიკვდეს შენა. გამარჯობა ქალბატონო ეთერი. მოდი მოგემოდე. ულუშები რო ყავ ბიჭო? ულაშები? ხო. მიხოს და წავაგე ნიძ და ჩემი გრიჭე ხო? მომიპარცე. ხო. ეს ისევ ისია? იგრია, ეგრია, ისევ გაშტერებულია დედა მოუკვდეს ამასა. დედო. ხო ცოცხალია, ჰა? ვინმე გააჩუმე ენა, ისედაც ამ მკვდარი გონია თავი. დედა რაღა რამეში მითხარი მე? რა წარში ჩამოვდი აღარ ვიცი. აქ ეს ამბავი, იქ კიდე ის ამბავი, კიდე იქ კიდე ის ამბავი. რა გავაკეთო მე აღარ ვიცი. მოაღები აბა რა ხდება, მიდი. ხო. ზიანს დანახვა ხო აღარ მინდა საერთოდ. აღარ მინდა. აქ ეს ამბავი. იქ კიდე ის რო ჭირის სუფალი ლექსო ხო იცი? ხო. გაგიჟებული არის? რა? ამისა და ტრაგედია რა თქვენ გააკეთეთ? არ მინახიაო თვალითო. მაგარი იყო, მაგრამ დედამისი ყოფილა შეშინებული ძალიან. ორი მლოცველი და სამი ექიმი მიუყვანეო და ვერ უშველეო ჯერო. ხო? ხო. რაც მეტი ეფექტია, მეტი ფული ღირს. ლექსოსა აქეთა აქ დასამატებელი მე თუ მკითხავ. არა. არა, მაგას მე ვერ ვეტყვი ქალბატონო ეთერი. როგორი მეგრელი ხარ კაცო შენა, ჰა? თედო. თედო? კარგი ბიჭო, დაანებე თავი თორე დაგიშვი რაღაცა მძიმე. სარკე გაქვს? სარკე ხო მაქვს. მოდი აბა აქ მოვადოთ და თუ სულ გავს გავიგოთ ან? გაჩუმდი მეთქი ბიჭო, თორე ხო გითხარი რომ მძიმეს დაგარტყავ რაღაცას მეთქი. პიტრის ჩაი გაქვს? მაქვს. მოდი დავლიოთ რა, ნერვებს აწნარებს ცოტა. მიდი. აგე ჩაიდანი მანდარი. პიტნაც მანდარი. მადუღე მიდი. ხო, ბარემ მეც გამიკეთე, მიდი. რამდენი შაქრი? უშაქრო იყოს. კარგი. ბიჭო. ო. მე ჩემი ტირილის 100 ლარი ხო დამრჩა? ხო. შენა 80 ხო დაგრჩა? ო. ხო და მთელი ერთი კვირა გვეყოფა პროდუქტებზე. რაღაცა უმხალო ერთი კვირა რა გვეყოფა? კარგად თუ გადაანაწილებ გეყოფა. მაიტა მაინც მაჩვენე რა წენ მანდა. გადი ახლა იქეთა რა. მაჩვენე მეთქი კაცო. გადი მეთქი კაცო მაცადე. ანუ სამი ბანკა ხიზილა ჩამიწერე იცოდე მაგარი ეფექტი ქონდა ხო იცი შენა? ხო, ქონდა ეფექტი, ფულის გაქრობისა. მე? რა სამი ბანკა ხიზილალა ბიჭო, რა გინდა კატები აგედევნო და თევზის სულზე? მე რა კატები, კატები თუ ნაშები? ნაშებს მოგცემ თუ მოგწყი დაგსუსხი ჭინჭრითა. მაგის გულიზე ვწვალობ კაცო, სხვა რო ჩამეზიაროს. მაშინა რამე გემრიელები ჩამიწერე მანდა, ხო. ეგე? აჰა, მაიცა, ესეცა. აჰა, სია. არ მანდობს ბლოკნოტს. პროკოლი მწვანელი. რა იყო ქარო, თხა ხო არა ვარ, ჰა? რაღაცა ხორცი რაც არ ჩაწერე. ხორცი კი არა, კაცო, ეგენიცა კარგებია. ვიღაცა ბიჭი ლაპარაკობდა ტიკტოკზე. მერე რა იყო, ის არა, დიეტოლოგი იყო თუ კი ენდოკრინოლოგი? არ ვიცი, მაგრამ კაი ჭკვიანური სახითა ლაპარაკობდა, ერთი 20 წლისა იქნებოდა. რავი, ვინც არის რა, დაეჯერება ესე იგი. წავედი მე, ხო, წავედი და დაგიმუნდება საღამოსა შენი შუფუტინსკი. ბიჭო, რა ვერ დაიმახსოვრე, შუფუტინსკი კი არ არის ეგა, რას პუტინია, რას პუტინი? ვინც არის ხო, მაგიდანაც ვარ. სიას არ გადაუხვიო, იცოდე. არის აქ ვინმე, კაცო, გამამხედეთ ერთი. ვა, მზია? დაბრუნდა შენი დიქტატურა შამოში. სად არის მოგელა? საქმეზეა გასული, ხო. ხო და ძალიანაც კარგი. შენი ინფლუენსერი ცული სადღაა? მაგანა გოგო ხო დაიწყო მუშაობა ტურისტულ კომპანიაში, მაინც რა ქვია, კეტეურში, ხო? ხო და თელავშია წასული. მზია, აქ ამბავი დატარია და რო გითხრა გაგიჟდები. მე დაიცა კაცო, არ მაინტერესებს ეგ ამბები. მიდი ეხა სასწრაფოდ დაურეკე ეთოსა, მოვიდეს აქა, ვიდეო უნდა გადავიღოთ. რა ვიდეო გოგო, ჰა? აბრუნებ შამოს აი ნაპოლეონებზე და კრემ-სუპებზე. ავი კრაკუდან აბადი. არა, კაცო, შამოს დიდება უნდა დაუბრუნოთ. ესე იგი ხინკალს ასტოვებ. ხო, მეთქი, კაცო, ნუ წაიღებ. კარგია ხინკალი, მზია. ეხლა შიგნითა გოგრის გული და ნაპოლეონის კრემი უნდა გამაკეთებინო. თუ ნაღდ ხინკალზე გაქვს ლაპარაკი? ნაღდ ხინკალზეა ლაპარაკი, კაცო. ნაღდი ხინკალი კარგია, ხო. მაგრამ რო გააქციე ეს ხალხი, რო უთხარეო ვირის ხორცით აკეთებენო, ვიღა მოვა შამოში, ჰა? ხო და სწორედ მაგიტო მინდა შენი ცოლი რომ მოვიდეს და გადაიღო ვიდეო, კაცო. მოვა. იგი? მოდი, მოდი. მობრძანებულა ქალბატონო. დაიცა ქალო, რა დროს მობრძანებულა? მიდი ამოიღე დროზე გადავიღოთ ვიდეო. რა ქენი ქალო, რეები ჩაატარე რომ კინაღა მადონა კოიძე დაგვეცა შამოში. მე კარგი, ეხლა მაგისით რო აღარ არის, მიდი მე ემზადე რომ უნდა ჩავწეროთ ვიდეო მივმართოთ ხალხსა. ჰე, მოდი. არა, მე კი ჩავწერ, მაგრამ რაღაცა ცუდს მიგრძნობს გული იცოდეთ. გოგო, რო გეუნება გადაუღებ. ბიჭო. კარგი, ჰა, აბა. დადექი მზია. ჩემო თანა და მეზობელ სოფლელებო, მინდა ბოდიშის თქმით დავიწყო და მერე კიდე მადლობაზეც გადავალ, თუ რა თქმა უნდა ნდობა აღდგება. მოკლეთა, გავრცელებული ინფორმაცია, ვითომა შამოში ხინკალი ვირის ხორცითა კეთდება, სიმართლე არ შეესაბამება. ეგა ჩემს მიერ გავრცელებული ცრუ ინფორმაცია იყო და ამის თვინა ბოდიშს გიხდით. ნუ ეხლა შეცდომასა კაცო, აღიარება უნდა და მეც კიდე შავცდი, ვინ არ შამცდარა. მიზეზსა ნუ მკითხავთ. ხო იცით არა, ქალის შურისძიება რა მწარეა. მოკლედ ეხლა გადავიდეთ სიმართლეზე. შამოში ხო, ხინკალი ნამდვილი ბერწი ძროხის ხორცისაგანა კეთდება და გადარეული აქვს ღორის ხორცი, რომელიც ტაბლზე არის გაზრდილი. აი მეფე ერეკლეს რო უყვარდა, ზუსტად იგეთია. აი ეს ბანჯგვლიანი ბიჭი კიდე იქ რო დგას, მიატრიალე ეთო კამერა აჩვენე ქმარი. აი ეგ არის ჩვენს რეგიონში ყველაზე საუკეთესო მეხინკლე. ასე რომ გელოდებით ყველას მთელი გულით და სულით შამოში. აბა თქვენ იცით. გამორთე ეხლა კამერა. აბა, როგორი იყო, ჰა? აბა, ცოტა რო გეგეწენა ოსლუკუნდებოდი, ო. ჰა, როგორი იყო ეთო? ხო. კაი, გაუშვი მე დადებაზე და მე ჩქარება წავედი და მერე მოვალ. დაიცა, ქალო, არ უნდა მომიყვე, რა კეტეორიო, რის კეტეორიო. მე ვიცი ეგ ტურისტული, მაგით არ ვიყავი ამერიკაში წასული. ხო, კარგი მზია, მე ჩქარება და მერე მოგიყვები, წავედი. ო, მიდი ჩემო ქედანო, ხო. ხო. კარგია ხინკლები, ხო. ჰანსმა თუ იცი რა უთხრა ოტოს? მეგრულიო, საიდან იციო, მეგრულიო? იმან რა უთხრა იცი? ჩვენო გერმანელებიო, ხო? გერმანელებიო, მეგრელებიდან მოდივართო წარმოშობითო. ასე იქნებოდა ნამდვილად. რაღაცა მე ვერ მოვყვები ალბათ კარგად და მაგ გაგეცინათ, ხო? ამას ჯოტო ყვებოდა კეკუა, გაგიჟდები? ძირს ვეყარეთ სულ. არ იცით? კაცი რო არის მდინარეზე ხიდზე. არ იცი? არ იცი და არც უნდა. მაცადე მოგიყვები. კაცი ზის ხიდზე 16-იო იძახის, გამოიერა მეორე, რა 16-იო? რა 16-იო და 17-იო და გადააგდო მდინარეში. ის არ იცი, ქალბატონო ეთერი. კაცმა რო წყალი დალია. კაცმა დალია ბიჭო წყალი გამიგე? ხო და სასულეში გადაცდა. გადაცდა სასულეში და კინაღამ დაიხრჩო. ხო? ცოლმა რა უთხრა თუ იცი მაგ დროს? ზევით აიხედეო, ზევითო. ზევით რატო თუ იციო? ვერ მივხვდი? ქათამი ხო წვავს ასე. ასე ხო შევა ქათამი? ხო და ის მიანიშნა. მაინც ვერ მივხვდა. შენა ის თუ იცი? აი კახელი ქალი მეგრელს რო აგინებს. არ იცი? არ იცი და ეხლა გაგინებ და მერე მიხვდები. ცოდვა ბიჭი რეებს უყვები აქა. რატომ აგინებ? მე მეფიქრე კაცო ხასიათზე მოვიყვან ხალხს, ცოტა გავამხიარულები მეთქი და მაგის ღირსი ვარ. მეთქი მადლობას მეტყვი თქო და არ გინდათ ბატონო, არ გინდათ და კარგად იყავით. გამარჯობა. რა იყო ქალო, გააგდე მოგელა, რა სახით გავარდა? ვაიმე, თედო, ესა ისევ გაბეცებულია. ო, ისევ ეგრეა გაშტერებული, არაფერიც არ ესმის. ქალო, კოლასა რო შავალოცვინოთ. ნეტა კოლამა რა იცის შელოცვისა. ქალო, მაროსა რო შაულოცა გასუქებაზე, როგორ უშველა არ გახსოვ? უშველა არა ისა კიდე. აი მეზობელი არ იყო გეტყოდი კაი რამესა რა. იცი რამდენს იღებენ შალოცვაში? თქვენა კიდე უფასოდ გიკეთებთ კაცო. უკეთეს გეტყვი. კოლამა ერთი თუთი ყუთში გაწვრთნას და აი ბორია გადაეტო და აი ეგრე იარავს სოფელშია. კარგი ხო, კარგი. რა გეწყინა ხო, ეხლა მოგელასავით არ გავარდე შენცა. მიდი ეხლა და ყავა მაადუღე. ყავა დავლიოთ, მიდი. ვა, მიხოს ბიჭო, როგორა ხარ? მაგ პარკით არ აგცემო შენა რა არის, რა დღეში ხარ? რა კაი ხასიათი გაქვს, ხო, სულ არ გესმის ხუმრობა. ნანულას ეხუმრე შენა მეჩქარება. მოიცა გოგო. შემოშვი შენ ჰა? ხო, მზია გამოჩნდა, ვიდეო ჩამაწერინა, რომ ვირის ხორცის ამბავიო ეგრე არ არისო, ჩემი მოგონილი იყოვო. ხედამ შენა, ხედამ, აი თავზე გადამახტე ამხელა ინფლუენსერ კაცს, ჰა? არა, აი გეუბნები, კონკურენციაა შოუ ბიზნესში რა, კონკურენცია. უნდა მივხედო ისევ მანქანის ნაწილებზე ვიჩალიჩო რა. ხო, რა იყო შამოსმფლობელი ეგ არის, ვერ გავიგე და შენ შენი თავი მართლა ინფლუენსერი ხო არა გგონია? გოგო, ინფლუენსერი ვარ, მაგრამ არა, ჰა? ამხელა კაცი ინფლუენსერი ვარ. მე არ უნდა ჩამაწერინო ვიდეო. ხო, კაი, ნუ ჩამოუშვი ცხვირი, ჩაგწერ. ჯერ ესე ჩამოშვებული ცხვირი მაქვს ბალღობიდან რა მე. ხო, მიდი აბა ჩარტებითი კამერა. არა, ეხლა ვერა თელავიდან მოვალ და მოიცა გოგო, რა თელავიდან რა, მზიას ვიდეო ნახვევს საკრიფამს და მერე ვიღაც ჩემი ფეხები უყურებს ჩემ ვიდეოს. ხო, კაი, მოდი. მიდი ხო, დავაი დაიწყე. დადექი აქა. აჰა. ხალხო, ჯამაათნო, თანასოფლელებო, თანამეცხედრეებო, ხო, მოკლედ, ადამიანიო თავი თავს რო უზამსო, ისეო სხვა ვერ უზამს იმასაო. ეს ყველაფერი იყო დადგმული და ბლეფი. ესე იგი მზიამა იხუმრა რომ ვითომა ვირის ხორციაო. არა და ხალხსა მეტი რა ჩემი ფეხები უნდა აბა. ბიჭო, რეებს იძახი, ბიჭო, ხალხი გაგინებს. ხო, კაი, მაშინ და თავიდან ჩართე მიდი. მოკლედ ხალხო, შამოს ხინკალი არის შარეული ხორცისგანა. ღორი და საქონელი, ვინც დაიჯერა ვირი არისო, ვირი არის თვითონა. ეს დავდო? ო დადე, მანამ უნდა ხნა აბა. რო ეწყინოთ და გაგინონ. მაგინებენ და დაუღლი სათითაოთა მაგას მე ვიცი რასაც ვზავ, წავედი კაცო ხო, კაი, მეჩქარება. წადი ხო. არა რა, აი ვერ აგრძნობს ეს ხალხი ადამიანის პატივისცემასა. აბა უყურე კაცო, რა პირით ამლანძღავენ ესენი, ჰა? მარა გეგონა გოგო, მარა გეგონა. ვინ შაგარჩენდა ეგეთებსა, ჰა? რა ეგეთებს? აბა რა ვქენი ეგეთი რომ? რა ქენი და ამოდენა ხალხსა რო ეგონა ამოდენა დღეები რო ვირი ჰქონდათ ნაჭამი. ვინ შაგარჩენდა მაგასა, ჰა? ბიჭო, მერე ხო ვთქვი სიმართლე, მაინც არ ასჯერათ ამათა. გოგო, ამოდენა დღე რო უხინკლოდ დაეტოვე ეს ხალხი. მარა გეგონა, ჰა? როგორ მოგითმენდნენ მაგასა? მე არა ყოფილა საშველი და ეგ არის რა. ო. დაიცა? რა იყო? კოლასაც გამოუდია რაღაცა ვიდეო ბიჭო და რამდენი გულები აქვს და რამდენი ნახვა აქვს. ო, მაგარია კოლა რა, მაგარია რა. ნეტა ერთია აი ამ ბეყესი ვისას ჯერა და ჩემი კიდე არ ასჯერათ კაცო. რა კაცო, რა კი ბეყეო? ვინ არის ბეყე? ხო, შენა ხარ ბეყე, შენა. ხო, დაუშვათ ვარ ბეყე, მაგრამ მან არა მაინც არა ვარ შეწავით. ვაიმე, რატო ღმერთი არ გაიცინებს? მატყუარა არა ვარო კაცო? ვაიმე ეს საერთაშორისო აფერისტი იძახის მატყუარა არა ვარო. გოგო, მე თვითგადარჩენის მიზნით ვაკეთებ მაგასა რო ვიტყუები თორემ შენა ვის მაატყუე, შენ საკუთარ თავსა და შენი ბიზნესი დაძირე. ჩემი ბიზნესი არა, ჩემი საქმეა, გაიგე? მო ჩემიც არის, იმიტომ რომ მაგ ბიზნესიდანა მეც ავშოულობ ფულსაო. შენი არა, ისა კიდე რა. წაიღო ტვინი. კარგით, ბიჭო, კარგით, რა გაიხდა კაცო, რა გაჩხუბებთ, ჰა? ეს ყველაფერი აწყობს მოზაურას. აი ეს სისქვილზე ასხამ თქვენა წყალსა. ადე, მივხედოთ ეხლა საქმესა კაცო. აი ამ ჩხუბში ნაოჭები დათვლა დამავიწყდა და 12 ნაოჭიანი გამოვიდა კაცო. ჩააყარე მერე ეგ 12 ნაოჭიანი ხინკლები და ჩვენ აგერ შევრიგდებით. აგე ჩემი ხელი. ჩაყრილი მაქვს ბიჭო, ჩაყრილი. ო, მიდი. ჩამაართვ, მიდი ხელი. ჭირი გეც შენ. კარგია ბიჭო, ეგრე არა ჯობია, კაცო, რა გაჩხუბებთ? მოვა ეხლავე კოლაო. მიდი, მიდი. არა, გენაცვალე, არა, ეგ არის ლაგოდეხის ჩანჩქერი, რასაც შენ მეუბნები. ნიაგარა არის სხვა მხარეს. აშკარად არა ხარ შენა კანადაში. ჩადუნიანის მხრიდან კანადაში როგორ მოხვდებოდი, კაცო? ოიმე, იმიტოა თავიდანვე უნდა მოგემართა ჩვენი კომპანიისთვის, კეტეორისთვის. ეხლა მაგ ფულს ვეღარ დაიბრუნებ უკან. რა ვიცი, ნიაგარას მაგივრად აგე ლაგოდეხის ჩანჩქერზე გაგიშვეს და. ხო, კარგით აბა. მე რა ხალხია რა, კი არ იციან ვის უნდა მიმართონ. ტურისტული კომპანია კეტეორი გისმენთ. რა? რანაირად შეგიჭამათ კაცო ვირთხან პასპორტი? მთლიანად არ შეუჭამია. სურათი დატოვა. აი თქვენ რო იძახდით შეუხედავი რძალი გყავსო, ხედავთ, პასპორტი შეჭამა და სურათი კიდე დატოვა. მოკლედ, საელჩოში მიბრძანდით და ჩვენც გადავრეკავთ დაგეხმარებიან. კარგით, კარგით, დროებით. მე და შეგენაცვალე რა. აი დედამოღვა რა მოდენა ვიწვალე, გაიგე, გავაკეთე, გავმართე, აი ორი ოფისი შენ კიდე იმ გაბუძგნულ გაყევი, ბიჭო, იპ პლა იპ პლა. რა გინდა კაცო აქა? როგორ რა მინდა კაცო, შემოიარე რა, დაგხედე, არის შეიძლება ბაღთან მოიდე ჩემი სიყვარული ნაყოფთანა, ჰა? აგე ხო დამხედე, აგე როგორა ვარ. მშვენიერი, შვილო, მშვენიერი. მაინც ყავა წამაადუღე რა. შენა და ყავაა. რატომაც არა, ეთო ეხლა ვერ გავიგე რა. რამდენი შაქრითა? რა კაცული ერთია ერთი თავია ახორუპუნო. სხვათა შორის ეხლა აი დავაკვირდი ჩემ თავსა, გაიგე შენ აი ოფისში რომ მივდივარ ხოლმე. დედამო იქ მინდება მაინც ეხლა მაინც სოფელში არ იყარ დალო კაცო. აი მიდი მაადუღე შენა. ამოდენა საქმე მაქვს აქა და მდივნობა შემათავსე ბიჭ რა. შეგენაცვალე შენა, როგორ აქვს ჩაფერებული მამა გენაცვალო შენა. მშვენიერია რა. შინ მოგიკუდეს დედა, ჰა, შინ მოგიკუდეს ეთერ. დედა. კოლას ბებიამ ჩხიბავი არ იყო. არ გახსოვს კაცო, სულიკოს რძალსა ჯადო რო ქონდა გაკეთებული, მაგან არ გაიგო და მაშინ არ ატყდა ერთი ამბავი, არ გახსოვს? არ მახსოვს. რა არ გახსოვს ქალო, ჩემზე ერთი 60 წელით არა ხარ დიდი. 60-ით არა, 80-ითა კიდევა. ეგეთ რაღაცებს მე არ ვიმახსოვრებ. ძალიან კარგადაც იმახსოვრებ. აი მე შელოცვებისა მე არ ამჯერა, გაიგე? ეგენი აფერისტები არიან, ფულის შოვნა უნდათ მაგათა. რა გინდა ეხა თქვა, რომ ჩემი ქმარი აფერისტია? ვაიმე რა გაგიკვირდა? მე არ იცი. გინდა ჩამოგითვალო მაგის საამაყო პროფესიები რამდენი აქვს? კარგი, კარგი, ხო. კაცო, მაროსა რო თავის ტკიოდა და კოლას ბებიამ რო მაარჩინა შალოცვით, აი ეგეც აღარ გახსოვს. მაგასა შვილო ორი ანალგინი ჰქონდა დალეული და იმან გაუხუჩა. მოკლე ვალიკოს ბიჭსთან რო შაულოცა უცოლობაზე და მეორე თვეში რო ცოლი მაიყვანა, ეგეც აღარ გახსოვს. მაიყვანა, ოღონდ ბოზი. აბა კარგი ხო, მიდი დაურეკე კოლასა. ჩემი თედო მაინც არ აპირებს გამოხედვასა და მიდი აბა ვნახოთ ერთი რას იზამს, მიდი. მოგიკვდეს დედა შენ და შვილო, მოგიკვდეს დედა. კარგი გენაცვალე რა. და სახლშიც უნდა მივეჩვიოთ ეხლა აი დალევას. ხო და წადი ეხლა შენა და მერე სახლშიც დაგალევინე. არა ეხლა განა არ ვიცი რომ ეხლა ოფისებში უფრო გემრიელი გამოდის ვიდრე სახლში კაცო. ამიტომაც აქ ჯობია. ერთი ეგ არის ეგრე უნდა აუწიო გაიგე ეგ. ვაიმე მამა მაცდენ რა, ძალიან ბევრი საქმე მაქვს. ხო და შენზეა შვილო დამოკიდებული ხა ხო უნდა მირჩიო ე დედა შენი სად წავიყვანო პარიზში წავიყვანო, იაპონიაში წავიყვანო თუ სად ჯანდაბაში წავიყვანო სადაც ჯობია კაცო. სამოგზაუროთაა? კი. არა უნდა დავტოვო იქ წიწილები ჭამია ლეკვით და წამოვიდე. მე სამოგზაუროთა, მაგრამ რით ვინ მინდა კაცო შენ თავი. პარიზი ეხლა უფრო რომანტიკულია და იაპონია უფრო ინოვაციებისთვინ არის. ისამცენებითვინაო რაო? ინოვაციებისთვინ. ხო მე ეგ არ ვიცი რა არის ეხლა შემოგევლო ჩემთან, სადცა რომანტიკაურევია, ეგ აი ჯობია. რომანტიკა მაინც. მამა ძალიან ბევრი საქმე მაქვს ქოლები მაქვს და მაცდენ რა. რა გაქვს შვილო? გამონაყარია რამე ეგა თუ როგორ? მამა ზარები მაქვს, ხალხსა უნდა დაუგეგმო მოგზაურობა. მოდიან აქა ზოგი მირეკავს და ეგ არის ჩემი საქმე. გავიგე, მაგრამ მე რა აქ უსაქმო თავა ვარ, მეც ხო გეკითხები რაღაცეებსა კაცო. აა? მე წაიღე უკვე ტვინი ეხლა. ხო, მე ტვინი წავიღე, შენ სხვები გააგზავნი აქეთ იქიდან და მე კიდე ვენაში ამამხატეთ სული. გაგიშვებ შენცა, ხო? აა? მანამდე კიდე აგე შამოშიო ხინკალი დაბრუნდაო კოლა მათქვა და იქ წადი. შენ შო მეძაღლო, მერე აქამდე არ გეთქვა, მე შენი კარგი შენი. კარგი ბიჭო, ოფისია. ამის მერე დავალხვაზე ვიტყვი ხოლმე. აი მე დაგიტოვებ მაშინ მე გავიქცევი. ხო და ეგ გზებთან ხედე რომელი მოკლე გზა იქნება, იმ გრე წავალთ იაპონიაში მე და დედი შენისა. ტურისტული კომპანია კეტეორი გისმენთ. სად წავიდა რე ტაიმოგელა ამდენი ხანი, ჰა? აბა მე რა ვიცი ეხლა, შენი ძმაკაცი ეგ არის და მე მეკითხები? რავი, დეპრესია აქვს და ეტყობა შეეძინა, რა ვიცი მე. აბა, მოიტა ბიჭო, მოიტა. ნაკლებნაოჭიანი ხინკლები, აბა. გავისინჯე კაცო. რა მაგარია. ერთი 12 წალი შამა მეჭამა გზაში, ო. რა მოიტანე მაშინ? რა სამო ბიჭო, რა 12 ცალი? მე გამაკოტრებს ეს კაცი. სიტყვაზე ვთქვი მზია თორე კაცო, რვაზე მეტი კი არ იქნებოდა, ო, აბა გაისინჯე კოლაო. ო. ე რა მოუვა? მზია რო მოვა საქმე? აი რა ხინკლები. რა მზიას უყურე, გაიგე რა დევეშვი ეგრევე წამოვედი აქ. ო, კარგია, კარგი. კიდე კარგი მე მიყურე და დაიჯერე. მერე კოლას ვიდეო წავნახე და დავწუნდი ბოლომდე. აგე, ხო ხედავ შენა, ესე იგი ხალხში ნდობა უნდა მოიპოვო, ხედავ, შენ რა მაგარი ვარ. ნდობა რა თვითონ რა, მერე მანქანის ნაწილები კარგა რომ აიპარო? კაცო მე შენა მე გიკითხარი ეხლა. მოიცა. გოგი, მოიცა. თემში წამაიღე შევირიშვილო შენა. ხო. ალო, ხო. შინი. ხო, აი კაცო რა გინდა დამალებე თავი, ცოლ მაინც არ ითხოვს და იყოს ეგრე ეგდოს კაცო, ჰა. ო, მეზარება თან შალოცვა კაცო რა, ოიმე. კაი მოვალ, ხო, მოვალ. ეი, თქვენი ჩაყარი შეჩემისა არ გახვრიტე მაგათა. ვინ იყო რა? შენთან მივდივარ კაცო, თედო გაბეცემულა ისევა, ხო, უნდა შაულოცო. ე რა თუნდა მაგას შალოცვა ერთი ამიხსენი. გადგან გარეთა და დავწყანარდებით ყველანი კაცო. არა, არა კაცო, უნდა წავიდე, მამკლავს ერთი რა ცალკე და ნანულად ცალკე. ო, წადი, მიდი ბიჭო, წადი და მაიყვანე თედოცა კაცო, ხო უნდა გაისინჯო ჩემი ხინკალი, ა? მაგრამ მე ეწონება, მიდი რა, ჩავყრიმე და მოდით, ო. წავედი, ხო, წავედი რა, ხო. მიდი, ო, მიდი, მიდი. მართლა როგორი ლამაზები გამოისულია კუხტები აი და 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 კარგია რა. მოკლედ იქიდან მხარეთ ჩავრთე საქმეში. ხო. ეგება და ეშველოს ამ ჩემ ბიჭსა. ვინ ექეთა მხარე ქალო? ჩემი გოგია იცნობს ვიღაცებსა საჭირო ხალხსა. უი, მე ვერა ხარ ქალო შენა კარგად აქეთა ხარ გამოსალოცი რა. აი მე შენი აფერისტი კოლას შელოცვა უშველის და ჩემი გოგიას ჩარევა ვერა. აბა სად არის პაციენტი მივიშვით. ოხ, მიუშვით ბიჭი, მიდი, იქნება და უშველოს რამე. ეშველება, ხო, ეშველება. წამოაყენეთ ფეხზე მამეხმარეთ. მე წელი მტკივა. მე გინდა ძვალოს დედა აბა ფეხები წამოდე ეგრე, აი, ოპა, ოპა, მე როგორია მოჩვარული. დაიცა, დაიცა ბიჭო, დაიცა. მიწიე ბიჭო. აი ესე. ოჰო, აი ეგრე. აბა. აბა, დავიწყეთ. აგე განძილია ყვავდა. აქეთ ესა, იქით ისა. ბუნებამაც გაიღვიძა. გამოფხიზლი შენ ჩემისა. არა სჭრის. ხო, გეუბნები ნანუ რა, ერთი პესიმისტის თუ არის სახლში არა, არ გაჭრის შალოცვა მეთქი, გააჩუმეთე რა. კარგი კაცო, მაიცა რა, მე ხომ ჯერა შედია რა. ო, შენა გჯერა. კაი დავიწყე თავიდანა. ანაკირი, განაკირი, საქმე არის გასაკვირი. გამოფხიზლი შენ ჩემისა, ვეღარ ვფიქრობ, გვასწარ ტვინი. მე მგონია შელოცვა კი არა, აგინებს ჩემ ბიჭსა. გაიფთრია იქ. რა გითხარი გოგო მე შენ ხა გაიყვანე აქედან რა მეთქი არ გაჭრის შელოცვა მეთქი ვა. მაიცა ქალ ვაცადე პროფესიონალს პაციენტთან მუშაობა. წავა მე და შენ გავიდეთ ეგ საძიდებელში რა. ხო, გადი ხო, გადი აბა გადი ხო, მიდი. ბიჭო, შენ რა კაცო თუ გამოფხიზლება გინდა გამოფხიზლდი რა შელოცვისა ჰა? თუ არა და დავკრამ ფეხსა და წავალ იმაში რა ქვია შამოში. კაი ხინკალს ჩავაკრევინებ და კაი არაყი აქვთ იქ დავსხეფ ერთ ორ ჯიქასა. ვაიმე. რომელი იარაღი ბიჭო? შარშან რო გამოიხადა მიხო 60 გრადუსიანი ეგაა? ეგ არის ხო ბიჭო, ეგა წამო. უიმე. აი ეს შენ ორი ბილეთი მაიამამდე. უიმე, ამ სასტუმროში ვერ გამოვჩნდები. გაშავებული ვარ. მიხო და მარო. ყველა ლუდით გამოდის პახმელიაზე და მე წყევლით რაც გამოვდივარ ერთი გამაგებინეთ რა. სუფთა დედაშენის პაროდია ხარ რა. გაიწყვიტე ეხლა შეხმა. იქრე ხო გამომდის მაროს პაროდია. რეს მიყურე? რეს მიყურე მიხარ? მიხოსთან წამაგე ნიზამი და მომამორწინებულ ბავშვები. მართლა თართაროსა ეგ. შეუსაქმოა შენა. შენ რა გინდა ვერ გამიგე? ნამოსარ შენა მოდი აქა. რა გინდა ვერ გამიგე რა? კარგი, ანუ ეხლა მერე ბალღი ეხლა ხო? იგი ერთი მიხო რა ბალღი. კარგი ქალო, კარგი. შენა ეხლა ბრედ პიტი არ ჩამოგივა აქა და ეგ შენა რას მიკეთებ რა? გამოდი ბიჭო აქედა შენა. შენ რა.